დავიღალე დიარა, შენ დავიღალე დიარა. მორჩა მეგობრებო, ანა მასკოც გააგდებს ჩილიდერების ჯგუფიდან, ან ჩვენი ურთიერთობა დასრულებული. სმალ, მე კიდე შენ დავიღალე. ხო რა სმალ, ძალიან რთული წული ხართ. მეგობრებო, თქვენ რატო არაფერს არ განიცდით? ძალიან ბედნიერები ხართ, ხო რომ მასკოც არ ძიანა და არც ლეილა რო არ მოწონს. სმალ, ეს ყველაფერი ჩვენ საიდან უნდა ვიცოდეთ? მათთან ერთად ვარჯიშებზე კი არ დავდივართ. ხო, იქნებ საერთოდ 4-ვე ჩილიდერი მოწონს. ხო, არ ვიცით, მაგრამ თქვენ მაინც ეგრე უემოციოდ გახართ. თქვენი მეგობრის მხარდაჭერაც კი არ შეგიძლიათ. გოგოებო, შეჯიბრი ძალიან მალეა და რა ტანსაცმელი უნდა წამოიღოთ? დიანა, მე საერთოდ ყველაფერი მომაქვს. მე მხოლოდ ზაფხულის ტანსაცმელებს წამოვიღებ, ხო, რა თქმა უნდა. ვა, ჩილიდერები მოდიან. მე მილიონ კაბას წამოვიღებ. უი, სმაილ, გამარჯობა. შეიძლება ორი წამით აგელაპარაკო. ხო, რა თქმა უნდა. მიდი, შედი. ბიჭებო, რა მოხდა? არ გოგოებო, მე კაფეში შევდივარ, აიცი არ მინახავს. სმაილი კიდე დიანასა და მასკოტზე ეჭვიანობს. რას ნიშნავს ეჭვიანობს? მე გონა დაალაგდნენ. თან ის ხომ უბრალოდ მასკოტია ჩვენი გუნდის. არ ვიცი, მგონი სმაილმა რაღაც დაინახა, ვიღაცამ ვიღაცას მიწერა, უბრალოდ არც მე არ ვიცი. ჯანდავა დამღალა ამ სმაილმა. სმაილ, აბა რა ხდება, მითხარი? დიანა, სიმართლე მითხარი, რა ურთიერთობა გაქვს მასკოტთან? სმაილ, რას გულისხმობ? ურთიერთობა? ის ხომ უბრალოდ მასკოტია. კარგი, მაშინ მითხარი, ეს რაღაცა შენზე რატო დაწერეს? სმაილ, რა? რას გულისხმობ? რა წერია საპირფარეში? ახლავე გაჩვენე. ხო, წამო მაჩვენე. დიანა, სმაილ, ყველაფერი კარგადა? არა გოგოებო, არ არის კარგად. კარგი დიანა, მიდი, შედი. კარი მაინც გამიღე. ვა, ჩხუბი. ბაყაყებო, გაჩუმდით და აი, მათ თანახლოს რატომ დგახარ? ნასია, უბრალოდ კლიენტებს ვემსახურები. კარგით, გომბეშვებო, დაწნარდით, ვერ ხედავთ, რომ ეს შემშეყვარებულს არ მოწონს. აბა სმაილ, რა არის მაჩვენე? აი, ეს რა არის? დს პლუს მ უდრის ლს, რას რა, ანუ? დიანას დამატებული მასკოტი უდრის სიყვარულს, შენ რა უკვე მასკოტი გიყვარს? მის მინე სმაილ, რას გულისხმობ რა მასკოტი? საერთოდ რაზე ლაპარაკობ? რატომ გადაწყვიტე რომ დ და მ მე და მასკოტი? ო, იმიტომ რომ დ და მ მხოლოდ ორ რაღაცას ნიშნავს, დიანას და მასკოტს. აბა ვინ არის ის გოგო რომელმაც ეს დაწერა? ან ბიჭი? ნეტო ვის უნდა და დიანას შარში გახვევა? ჩვენ რატომ გვიყურებთ? არ გაგვიკეთებია? ხო, ჩვენც კი გავოცდით საპირფაშო შენ შევედით, მაგრამ ბაყაყებო, მხოლოდ თქვენ გინდათ ხოლმე ჩვენი დაშლა, ვიგზავნით რაღაც წერილებს, გონი სმელს და დიანას პრობლემები ექნებათ. კარგი რონასია, საკმარისია, რა გინდა ჩაი თუ ყავა? ლატე. კარგი გომბეშვებო, მარტო ხტოვებთ, იცოდეთ, ცუდად თუ მოიქცევით, ამ კაფეში ვეღარ შემოხვალთ. Smile, ეს შენ დაწერე? მე არ დამიწერია, მაგრამ ვიღაცამ დაწერა. ხო და არც მე დამიწერია და მაშინ კარგი, მიდი დამშორდი, იმიტომ რომ ეს ვიღაცამ დაწერა. ხო იცი, რომ კომლი ცეცხლის გარეშე არ არსებობს. კარგი, გავარკვევ ვინ დაწერა. გოგოებო, წამო ლუზერებს ვკითხოთ, იქნებ რამე იციან. ხო დიანა, ისინი ეგრევე გვეტყვიან. ცუდი იდეა. გოგოებო, დამიჯერეთ ვიცი. კარგი, რა სხვა, რაღაც დუს პლუს მუს გამოჩხუბი რატო დაიწე? აბა წარმოიდგინე, ის პლუს მუ ან ნულს პლუს მუ რო ყოფილიყო? ხო, რავი, ალბათ არ მოგვეწონებოდა. ა, არ მოგეწონებოდა? აბა ლუს პლუს თუ ყოფილიყო, ალბათ ეხლა საერთოდ ბურჯს გადაყლაპავდი. ე, სმაილ, შეეშვი, არ იცის რას ლაპარაკობს, თავის ურთიერთობაზე ხელობს. აი, სამი ლიმონადი და ერთი პიცა მოგვიტანე. მის მინე სმაილ, შესაძგილას რომ ვიყო არ ვიდარდებდი, ნებისმიერ შეეძლო დაწერა, ბაყაყებსაც კი. ჩვენ არ დაგვიწერია. არა ნასია, გომბეშოებს ეს არ გაუკეთებიათ, ალბათ თვითონ მასკოტმა გააკეთა. სმაილ, შეიძლება ნებისმიერმა ლუზერმა ან დიმამ დაწერა. ისე მართლა შეიძლება დიმა ყოფილიყო, მას დიანა უყვარს. მეგობრებო, შესვენებაზე დიმას უნდა დაველაპარაკოთ. მეგობრებო, პიცა ცხელდება. მომისმინეა ის დღე საპირფაროში ვინ შევიდა დაინახე. რავი, მეგობრებო, ბევრი ადამიანი შევიდა, გომბეშოები, ლუზერები, კოსტა, დიმა, ყველა. ხო, მაშინ რთული იქნება გავიკოთ ვინ გააკეთა. არა მეგობრებო, ამას მაინც გავიგებთ, ყველას გამოვკითხოთ. მეგობრებო, ორი წამი. ესე იგი დღეს მასკოტი შევიდა. მოიცა მასკოტი. კი, შევიდა. მოკლედ რა, უეჭველი მასკოტის დაწერილი. კარგი, სმაილ, გეყოს რამე სხვაზე ვილაპარაკოთ. ხო, რა, მოდი კალათბურთზე ვილაპარაკოთ. მოიცადეთ მეგობრებო, ვიცი რაც უნდა გავაკეთო. დიანას ტელეფონს ავიღებ და ვნახავ, იქნებ მასკოტი უკვე უგზავნის სასიყვარულო მესიჯებს. Smell, უაზროდ ეჭვიანობ, ეგ არ უნდა გააკეთო. აი, სიმათ ნუემსახურები, ვეჭვიანობ, გაიგე? აა, და ამას შენ მეუბნები? ნასია, უარს ვერ ვეტყვი, ეს ჩემი სამსახურია. ეს გაიგე, ნასია, მოგვემსახურება, იმიტომ რომ მისი სამსახურია. ხო, შენ არ დაგემორჩილებით. ლუზერებო, ვინ დაწერა საპირფარეში დს პლუს მ უდრის ლს? ძალიან დაგვალეთ უკვე. დიმა, ეს შენიყავი? დს პლუს მ ორი წამი ვიფიქრო, დიანა და მასკოტი, ესე იგი ახალი წვლილი გვყავს. დიანა, მე სალათისფერთან ერთად ვარ, თან საქმეებიც მაქვს, კედელზე რატო დავწერ? მოიცა, შენ ხო არ მოგწონს სალათისფერი? კოსტა ჩუმადრა, მოიცა, მართლა შენ დაწერე, არაფერი არ დამიწერია. კარგი, გისმენთ, ვინ დაწერა, ვის უნდა და ჩემი გაღიზიანება?
და საერთოდ სახეზე და თვალებში შემოქმედეთ რო გელაპარაკებით. მე მხოლოდ ქუჩაში დავწერე ჯულის პლუს ბუ. ეს არის ერთ-ერთი ადგილი რაც გიოდეს მე დამიწერი და მე ჯულის პლუს არტემი დავწერე, მაგრამ წვიმა მწაშელა. გოგოებო, რას ფიქრობთ? მათ არ გაუკეთებიათ. კარგი, მე 11 კლასში წავიდეთ. დიმა, ეს რაღაცა შენ დაწერე ხო? არდემ რა, მე არაფერი დამიწერი, ეგ დებილებს არ უკეთებ. გოგოებო, ამას უკვე ვეღარ ვიტან, ვიღაცას ძალიან უნდა რომ მე და სმაილი გვაჩხუბოს. წამო გოგოებს ვკითხოთ, ხო, წამოდით. მე როცა ჯუს პლუს პო დავწერე, ჯიჯი ვერც მიხვდა რომ ჯიჯის პლუს პატრიკს ნიშნავდა და უდრის სიყვარულს დააწერე. არ, რატო? რავი, უნდა დაამატო უდრის სიყვარულს. ასეთ რაღაცებს შევზე რატომ არავინ არ წერს? კოსტა თუ გინდა მე დავწერ კოსტას პლუს გომბეშო, ჯობია ეგ არ გააკეთო. გოგოებო, ამ ბაყაყების და მწვანეს garaში რა მაგარია. ხო, თავს გრძნობ თითქოს მაგრები ვართ. ძალიან კარგია. აბა ლუზერებო, პირდაპირ მეტყვით თუ მე უნდა დაგეხმაროთ. ვინ დაწერა D+M საპირფარეშოში სკოლის კაფესთან? მარიუს, ამგონი შენიყავი. დიანა, ამგონი დაიბენი რაღაც გერევა. იმაში ხوارაგერია G+P როწერია, ეგ ნიშნავს G+P პატრიკი. გოგოებო, ჩვენ არაფერი დაგვიწერია. მისმინეთ ჩრდილდებო, მართლა არაფერი დამიწერია. ჯიჯი, შეგიძლია ფეხები ჩამოიტანო მაგმაგიდიდან? ვაიმე, ეს რა არის? სკოლა თუ ბერმუდას სამკუთხედი? ხო, სავსეა საიდუმლოებებით, ვეღარ გავიგე. გოგოებო, მხოლოდ მასკოტი დარჩა და თუ მართლა მან დაწერა D+M უდრის L-ს, მაშინ მაპატიეს, მაგრამ ის ვეღარ იქნება ჩვენი მასკოტი ვერასდროს. წავედით. გოგოებო, რა მეკაიგეთ? ვერა, უბრალოდ გვიყვირეს, ჩამოიღეთ ფეხები მაგიდიდან. მეგობრებო, ახლა მასკოტს უნდა დაველაპარაკოთ ამ წარწერების შესახებ. ხო, მასკოტ, მაგრამ ჩუმადი ყავი, თორე შეიძლება ახლა გაიგოროს მასკოტმა და ჩირლიდერებს უთხრას. ხო, ჩირლიდერებთან პრობლემები არ გვინდა. კარგი, ახლა მართლა ყველაფერს გავიგებთ. მოდი, მოდი, სმაილ, შემოდი, ახლა გაგანადგურო. გამარჯობა მასკოტ, აბა გითხარი, შენ გააკეთე? დიანა ხო არ მოგეწონა? D+M უდრის სიყვარულს სკოლაში შენ დაწერე. რა, მე არაფერი არ დამიწერია. სმაილ, დაიკარგე, უნდა ვივარჯიშო. მოიცა, ახლა მასკოტმა რა მითხრა? აქედან დაიკარგეო. მომისმინე მასკოტ, ახლა ვე შენი კოსტუმის გახდა მოგიწევს. რა, ეს ჩემი კოსტუმია, შენ ნათქვამზე რატო უნდა გავიხატო? კარგი მასკოტ, უკვე მართლა ყელში ამოვიდა. მეგობრებო, აი, შეგძლია კიდევ მომიტანო ბლინები? კიდევ ერთი, ეს უკვე მესამე იქნება. ხო, რავი, ხო, იცი, ძალიან მიყვარს ბლინები. ხო, კარგი. ნასტია, არ მესმის, კიდევ აქ რატომ ხარ? წამოდი ჩვენთან ერთად. ხო, ნასტია, მასკოტს ვეძებთ. ნასტია, რამდენი ხანი უნდა გელოდოთ? გოგოებო, გაიგეთ, ვინ დაწერა? არა, არ გაგვიგია და ახლა უნდა წავიდეთ და მასკოტს ვკითხოთ. თან ასე დაწკნარებულად რატომ ზიხარ? მართლა ნასტია, სულ ამ კაფეში ზიხარ აისთან ერთად. წამოდი და დაგვეხმარე. ხო რა, მეგობრებო, ნასტია მართლა წაიყვარებს, თორე უკვე მესამე პორცია ამ ცხორე შეუკვეთა. რა, აის მესამე პორცია? რა იყო? კარგი, გოგოებთან ერთად მივდივარ. აუ, მეტკინა ხელი უკვე. დაწერე, ყველგან უნდა დავწეროთ. უნდა ვაჩვენოთ, რომ ბანი არ არის მაგარი და ყველაზე მაგრები არიან ბაყაყები. აუ, მეშინია რომ ვიღაც შემოვა. არავინ არ შემოვა აქ. ქვედა სართულის საპირფარეშოა. კოსტა, საპირფარეშოში პირველ სართულზე რატო ჩამოდიხარ? იმიტომ რომ სხვა სართულებზე შესვლა არ მინდა. და რატომ? რავი, ჩვენია. კარგი კოსტა, პირველი შედი, მერე მე შევარ და აქიდექი რომ არავინ არ შემოვიდეს. ეს ვინ არის? გომბეშოებო, თქვენ აქ რას აკეთებთ? გომბეშოებო. გვინდა და რომ მაკიაჟი გაგვესწორებინა. ხო, აბა ჩემი ტუჩსაცხი კარგია? ტუჩსაცხი არ გაქვს. არა, პომადა არ გისვიათ, ყველაფერი გასაგებია, ეს რაღაცები თქვენ დაწერეთ. გომბეშოებო, დაგერხათ, ჩვენ ყველაფერს დიანას ვეთყვით. არა ბიჭებო, გთხოვთ არ უთხრათ, აუცილებლად მოვაშორებთ. ხო, ადვილად შორდება. არა გოგოებო, მე სხვა დავალება მაქვს, სალათისფერი ისევ ჩრილდერი უნდა გავხადო, რომ მე მიმატოვოს. აი, ამ შემთხვევაში არავის არ ვეთყვით. და თუ არა, ცუდი ჩრილდერია. მაშინ მიდით წერა გააგზელეთ და ჩვენ ჩრილდერებს ვიპოვით. კარგი, კარგი, მოიცადეთ. ბაჭები მაგრები არიან და საუკეთესოები, ჩვენი ბაჭები გამოიმარჯვებენ. მასკოტ, გამარჯობა, მისმინე, სერიოზულად უნდა დავილაპარაკოთ. რაღაც მოხდა. გამარჯობა საყვარელო. დღეს რა სწირს მასკოტს? რა მოხდა? მასკოტ, მისმინე, თუ სმაილი გაიგებს, რომ ახლა მე ხუტები შარში ვიქნები, თან ისედაც ვიღაცამ დაწერა D+M უდრის L-ს ტუალეტში. ხო, მასკოტ, მითხარი, შენ გააკეთე? თუ დიანა მოგწონს პირდაპირ თქვი. პრობლემები არ გვჭირდება, თუ მასკოტი ხარ, იყავი მასკოტი, თავი დაანებე. საყვარელო, მე მომწონხარ, შენ რა, არ მოგწონვარ? მასკოტ, გაგიჟდი, რაზე საუბრობ საერთოდ? ჩვენი მასკოტი აღარ ხარ. გოგოებო, ახალი მასკოტის პოვნა მოგვიწევს, მაპატიეთ. ხო დიანა, გაოცებული ვარ. რა?
სმაილი საერთოდ არ ფიქრობს დიანას ტელეფონის აღებას ვერ მოახერხებს. ხო, ის ყველაფერს არასწორად აკეთებს. უკვე ძალიან ცუდად იქცევა, დიანა ყველაფერს გაიგებს. ხო, მიხვდება რომ მას ხოდის კოსტუმში. იცი რა მასკოტ, იმედები გამიცრუე. მართლა მეგონა რომ უკეთესი ადამიანი იყავი. კარგი გოგოებო, ჩილდერობა ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ამიტომ სმაილსაც დავშორდები და ახალ მასკოტს ვიპოვით. უბრალოდ საკუთარ თავს უნდა დავაყრნოთ. კარგი დიანა, წავედით. დიანა, მოიცადე, შემიძლია აგიხსნა. რა? ეს მე ვიყავი, სმაილი. Smile. ოდიში დიანა ძალიან დებილი ვარ, უბრალოდ მინოტა შევემოწმებინა, მართლა გიყვარდა მასკოტი თუ არა? ერთის მხრივ დიანას ტელეფონის მოპარვა მაინც არ დაჭირდა. და მასკოტი სად არის? Smile, რატომ არ გესმის? ხომ გითხარი რომ არ მჭირდებოდა საერთოდ, არ მიყვარდა და სად წავიდა, სად არის? დიანა, ის უბრალოდ წავიდა, აიღო თავისი ჩანთა და წავიდა, ისე შეიძლება ვინმეს დაინახა. აუ სმაილ, რა სასაცილო და საყვარელი ხარ. კარგი, ყველაფერი კარგად დამთავრდა საბოლოოდ. კიდევ კარგი. გამარჯობა და ჩვენ აქვართ. იანო, თუ ეს მასკოტი არისო, აბა კედლებზე ვინ დაწერა? ჩემი აზრით, რომელიმე ლუზერი იქნებოდა. ან ბაყაყები. კარგი, ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. თან ახალ ვიდეოებსაც დაელოდეთ. კარგი ვიდეოები იქნება. კარგი, წავედით. კარგად. პროვასტი მაქს, წამოდით. კარგი, სმაილ, პასუხს ხოლ გაქცევ.